კიდევ ერთხელ შეგახსენეთ ვლადიმერ უგულავას ქართულ ჯგუფში ამ წუთებში ელოდებიან. Და შეხება დღის სხვა სიახლეებს, კამპანია ეშენ გეხებას მონაწილე არასამთავრობო ორგანიზაციების სპეციალურ განცხადებას ავრცელებენ ისინი ტელეკომპანია მაესტროს ანტენების დაყადაღებასთან დაკავშირებით ქვეყნის ხელისუფლებასთან საერთაშორისო ორგანიზაციებს მიმართავენ. ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ოფის მალხაზ რადვა ესაუბრებს კამპანიის განცხადების შესახებ. მალხაზ, გამარჯობა. Сопо ეშენ გეხებას მიერ მიღებულ განცხადებაში, გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ ხელისუფლებამ უკანონოდ მოახდინა მაესტროს კუთვნილი ანტენების დაყადაღება, რითაც ხელი შეეშალა დამოუკიდებელი მედიის მუშაობას. ჩვენ შეგვიძლია ამ განცხადების შინაარსზე ვესაუბროთ კამპანია ეშენ გეხებას ერთ-ერთ მონაწილეს, საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის საბჭოს აღმასრულებელ დირექტორს თამარ კურძაიას, რომელიც ჩვენ გვერდით იმყოფება. გავთვლით, თამარ, რის საფუძველზე აცხადებთ, რომ დამოუკიდებელი მედიის მუშაობას ხელი შეეშალა ანტენების დაყადაღებით? მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ კამპანიის წევრი ორგანიზაციები მუხლობრივად გააყვნენ დარღვევების შესაძლო დარღვევებს და მიიჩნევენ, რომ არც ერთი სავარაუდო დარღვევა არ შეიძლება იყოს სახეზე იმ დოკუმენტების საფუძველზე, რაც არის საჯარო დღის საზოგადოებისათვის. უფრო კონკრეტულად, პროკურატურის მიერ სასამართლოში წარგენილი შუამდგომლობის შინაარსი და ასევე სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება მაესტროს სატელიტური ანტენების დაყადაღების თაობაზე არ მოიცავს არც ერთ სერიოზულ მკითხებულებას იმასთან დაკავშირებით, რომ მაესტრო არის დაკავშირებული რომელიმე პოლიტიკურ პარტიის საქმიანობასთან. რაიმე ფორმით ასეთი მტკიცებულება არავის არ წარმოუდგენია. ასევე მაესტროს დამფუძნებელი, რომელიც აფინანსებს მფლობელი მაგასათიან, რომელიც აფინანსებს მაესტროს ამ საქმიანობას და სატელიტური ანტენების დამონტაჟებას, არც ეგ ადამიანი არ არის აღიარებული პოლიტიკური მიზნების მქონე პირად. შესაბამისად, თუ ეს მტკიცებულებები არ არის წარმოუდგენილი, სახეზე არ შეიძლება იყოს შესაძლო დანაშაულის ნიშნები. ამიტომ კამპანია მიმართავს ხელისუფლებას, რომ შეწყვიტონ გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა და კონკრეტულად მაესტროს საქმიანობის შეზღუდვა და ასევე მიმართავს საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომ მოხდეს ადეკვატური რეაგირება მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. ამიტომ, თამარ, ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა საქმე ეხება დაყადაღებას ან თეფშების ანტენების დაყადაღებას. შეგვიძლია თუ არა თქვა რაღაც გავსება ან განსხვავება ვეპოვოთ და ბურჯის უფრო სწორედ გლობალ კონტაქტ კონსალტინგის ანტენების დაყადაღებასა და მაესტროს კუთვნილი ანტენების დაყადაღებას შორის? ხო, ამ შემთხვევაში განსხვავებაც არის არსებითი. თქვა, თუ გლობალ ტივის შემთხვევაში ხელისუფლებას ჰქონდა არგუმენტი, რომ ამ ანტენების დამონტაჟება ხდებოდა მაისურებით, ანუ ქართული ოცნების მაისურებში გამოწყობილ ადამიანების მიმართ და ხდებოდა იმის განმარტება მოქალაქეებისთვის, რომ ეს ანტენები მონტაჟდება ბიძინა ივანიშვილის მერში მიერ და ასე შემდეგ, ეს არის თუ არა მოსყიდვა, ეს კიდე ცალკე დავისაგანია. მაგრამ დღეს მაესტროს მიმართ ეს არგუმენტებიც კი არ აქვს ხელისუფლებას, თუ არა რომ ჰქონდეს დარწმუნებული ვიქნებით, რომ ის აუცილებლად გამოიყენებდა ამ არგუმენტებს და ეს არსებითი სხვაობა, თუნდაც იმის დასადასტურებლად, რომ მაესტროს მიმართ არ არსებობს არანაირი სერიოზული მკითხებული. დიდი მადლობა, მე მაყურებელ შევახსენებ, რომ მეცხრე არის პირდაპირ ეთერში საუბრობდა საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის საბჭოს აღმასრულებელი დირექტორი თამარ კორძაია, რომელიც ასევე გახლავთ კამპანიის შენ გეხებას მონაწილე. კამპანიის მიერ რამდენიმე წუთის წინ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ მაესტროს კუთვნილი ანტენები დაყადაღებით ხელისუფლებამ ორი კი დარტყმა მიაყენა დამოუკიდებელ მედიას. დიდი მადლობა, ეს იყო მალხაზ რადვა.